მოგესალმებით. პატივი გვაქვს წარმოგიდგინოთ ვოკალურ საესტრადო სტუდიამ ზეს და ანსამბლ იმედის საზაფხულო შემაჯამებელი კონცერტი. მოკლედ ამ სცენიდან აუცილებლად უნდა მივესალმოთ და ჩვენი მის მოსწავლეების მადლიერება გამოვხატოთ ჩვენი პედაგოგის და ანსამბლ იმედის და სტუდიამ ზეს დამაარსებლის მანანა გვერდწითელის მიმართ, რომელიც ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავს თავის მოსწავლეებთან და დამერწმუნეთ, იცით თქვენც, რომ ძალიან საინტერესო ერთი წელი გასული წელი ჰქონდა სტუდიამ ზეს და ანსამბლიმეც, იყო უამრავი კონცერტი, ფესტივალი, კონკურსი, სადაც საკმაოდ დიდი წარმატები წარსდგა როგორც ვოკალურ საესტრადო სტუდიამ ზე, ისე ანსამბლ იმედი. აქვე მადლობას ვეტყვით გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს დირექციას, კულტურის სახლის ხელმძღვანელს ქეთევან იარდალაშვილს. წინ გელოდება ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთი მაგარი საესტრადო ნომრები, თუმცა მანამდე ყავს მოსწავლები, რომლებსაც დააჯილდოებს ქალბატონი მანანა გვერდწითელი, იმიტომ რომ მათ წარმატებით დაასრულეს სტუდიის და ანსამბლის 4 წლები, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. თითოეულ მოსწავლეს, თითოეულ მომღერალს, როგორც სტუდიამ ზეში, ისე ანსამბლიმეტში, გადაეცემა მადლობის სერტიფიკატი იმისათვის, რომ ასეთი საინტერესო და თავგადასავლებით სავსე წელი ესე წარმატებით დაასრულეს. სცენაზე ვთხოვ ქალბატონ მანანა გვერდწითელს. ეტრის დიდ დარბაზში, სცენაზე გამოვა საესტრადო სტუდიამ ზე და ანსამბლ იმედი, რომელიც გვაჩვენებს შემაჯამებელ ან დამამთავრებელ, წლის დამამთავრებელ კონცერტს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ლამაზი კონცერტი გელოდებათ თავისი დაჯილდოებით. ვაჯილდოებ ყველას, ვაჯილდოებ ვინ წელს ამთავრებს, ვაჯილდოებ ვინ 4 წელს ამთავრებს. Ну, რა თქმა უნდა, განსხვავებები იქნება. 4 წელს დამთავრებული ღირსეულად ამთავრებს, რომელმაც გაიარა 4 სრული წელი, მიიღო დიდი განათლება როგორ სტუდიაში, ასე ანსამში და არიან კიდევ ისინი, ვინც წელს ამთავრებს და შედარებით ახალი პატარები, ახალი პატარა ბავშვები, რომლებიც უკვე თითქმის გამოცდილები არიან უკვე სცენაზე, გამოსულები არიან ფესტივალზე, კონკურსზე და ასე რომ ძალიან მაგარი ბავშვები გამოვლენ სცენაზე და ტაში არ დაგენანოთ. სცენაზე სტუდიამ ზე და ანსამბლ იმედი. ჯერ დავაჯილდოებ იმათ, ვინც დაამთავრა 4 წელი, ეს არის ვოკალური ანსამბლ იმედი, მარიამ ბატონიშვილი. მიულოცოთ, ტაში ნამდვილად ეკუთვნის ამ ლამაზ გოგოს. და სტუდია დაამთავრა ქეთევან ბაზანდარაშვილმა. ქეთო, ეხლა სერტიფიკატებზე გადავედით. პატარები ჯგუფი, ევა ტერტერაშვილი, სადა ხარ ევა? მოდი ტაში დაუკარი, ძალიან შენატვეზე. მარიამ შავლოხაშვილი. ნიცა ყაყიტაშვილი. ხელებიანია, შეხედეთ. და როგორი მაგარი ბავშვები. ეკატერინე ბეჟანიშვილი. ტაში, არმესი, ტაში. ანა. პატარა ახელა მართა ლომიძე. ლილიანა, სადა ხარ? ეკატერინე ლომიძე. ნამდვილად დამსახურებული სერტიფიკატები, ნამდვილად. ცოტა ხანში თქვენს დარწმუნდებით. ბარბარე ქარქიშვილი. ნიტა ხალიშვილი. ნიტა
ჰყავს და როგორ იყო ჩაგერი. ნიკოლოზ, ნიკოლოზ, ჩქარე ჩქარე. გაბრიელ, გაბი სად ახარ? სამნიაშვილი. ცოტა გამიგიწერდა, მაგრამ რა ვქნა. ანასტასია ბაქიძე. ლილე ცერცვაძე. ნიტა ტატიაშვილი. ნიტა. ჩქარა, ჩქარა, ნიტა, ჩქარა გამოიქეც ჩემი. ისე მუსიკაც არ გვაწენდა ცოტა დაბალხმაზე. ელენე კაცაძე. ნია თაკალანძე. ეს უკვე დიდები არიან, დიდები ჯგუფი, რა თქმა უნდა უფრო მეტად გამოცდილები სცენაზე, უკვე ყარადგან. მარიამ ნატრიაშვილი. მარიამ თინიკაშვილი. ჩემი მაგარი ბავშვები. ლიზი თიტუაშვილი. მარიამ საბაშვილი. მადლობა. მარიამ ინასარიძე. ანა კლონტი. ჩქარა, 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 ჩქარა ცოტა. ელენე ხალიშვილი. ანდრია ბალიაშვილი. ნანიკო გოგოლაძე. ცოტნე კვალიაშვილი. ტაში ხალხო, ტაში. ძალიან უხარია, ტაში. ეხლა ანსამბლი. ეთო მახოხაშვილი. ჩემი მაგარი ბავშვები. გილოცა. გიო, გიო, ტატაშვილი. ელენ, ჩემი ელე ხატული. გოგშელიძე გიორგი. მერაბი. გიორგი გაგლოშვილი. ნინი, ჩემი ნინი. მაიკო მანიშვილი. საბა ჯიკვალიშვილი. გიორგი დვალიშვილი. საუკეთესო წამყვანი და საუკეთესო მოსწავლე. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ქალბატონ მანანა გვერდითაც იმ გამოცდილებისთვის, რომელიც პირადად მე და აი ამ ბავშვებისთვის არ ენანება, ბევრს შრომობს, ბევრს მუშაობს და აი ამ შედეგს ნახავ სწორედ დღეს. მაგრამ პირველ რიგში წარმოგიდგენენ სტუდიამ ზეს აღსაზრდელები, გაზაფხული მოვიდა, შესრულდება სიმღერა. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ. Oh.
ეს მხოლოდ დასაწყისია წინ ძალიან მაგარი კონცერტი გელოდებათ. ამჯერად ანსამბლის მოსწავლეს მარიამ ბატონიშაშვილს ხო სცენაზე შეგვისრულებს სიმღერას მე საიდუმლოს შენახვა ვიცი. ისია მომეთ, აპლოდისმენტები ნუ დაგენანებათ. მადლობა მარიამს, სცენაზე ვთხოვ ელენე ხადურს, ნინი ორამაშვილს და შეგვისრულებენ სიმღერას დამე არ მინდა. ხოთ.
დიდი მადლობა სცენაზე ვთხოვ ეკატერინე ბეჟანიშვილს, შეგვისრულებს სიმღერას ახალი დღე. დიახ, აპლოდისმენტები საჭიროა. ნიტა ხალიშვილს, მარიამ შავლოფაშვილს, ანა ბოლოთაევს, ანასტასია ელბაკიძეს და ნიტა ტატიაშვილს ვთხოვ სცენაზე. შესრულდება სიმღერა „ჩვენი ესო“. I'm not afraid.
ბარბარე ქარქიშუს თქო სცენაზე, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას ჩემი მზედა მთვარე. ძალიან საყვარელი აპლოდისმენტები ყველა რომელიც უნდა შეგახცე. მადლობა. მართა და ლილეანა გომიწევს შეგვისრულებენ სიმღერას ზაფხული.
თქვენ გაიხარეთ. სცენაზე ხო ქეთი ბაზადარაშვილს, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას მე წამოლი პერანგი. სცენაზე ხო პატარა ფერია, სხვათა შორის პატარა ფერია ძალიან კარგად მახსოვს, როგორი წარმატებით წარდგა ბათუმში გამართულ საერთაშორისო ფესტივალზე. ინა რეზრიჩენკოა თქვენს წინაშე, თუმცა სანამ მუსიკალურ ნომერს შემოგთავაზებს, მანანა მასწავლებელი მას სერტიფიკატს გადასცემს. მინდა მოგილოთ, ჩემო ძალიან კარგო. ინა რეზრიჩენკო, წელი დაამთავრა წარმატებით. შესრულდება სიმღერა აპრილის ფერია. Yeah.
Nia Takalandzes phos scenaze shegvisruleb simgherats Bosha Gogona. Bosha tabanaki gashiva velat gitari simetse titebitse waws atana bosha gogas gashlia aba pehebis bakunit Ակիտաշուილს, Էվա Տերտերաշուილს, Եկատերինե Բեժանիշուილს და Եկատերինե Լոմիძეს, რომლებიც შეგვისრულებენ სიმღერას ვარდები. Yeah.
ჰქვია. ოჩა დარბაზის აქტივობაც მომწონს, ჩვენი ლამაზი მომღერლებიც მომწონს, კონცერტიც მომწონს, ძალიან კარგია. ლილე ცერცვაძეს და მარია მინასარიძეს თოლ სცენაზე შეგვიცვლებენ სიმღერას ექიმები. გაბრიელ სამნიაშვილს თო სცენაზე შეგვიცვლებენ სიმღერას ბაშიაჩუკი.
სცენაზე თოფ ქეთი კიკაბიძეს, ელენე კაცაძეს, ელენე ხალიშვილს და მარიამ საბაშვილს. შეგვისრულებენ სიმღერას თბილისო. Ნიცაკაკიტაშვილს მთელ სცენაზე შეგვისრულებს სიმღერას ცეკვით მოვდივარ. შეგვიძლია დარბაზი ცალკვართ ხოლმე სტერილ და ესეც სიმღერებს. აპლოდისმენტები. Thank you.
Это Махохашвили წარდგება ქვეყნის წინაშე შეფისრულებს სიმღერას Just Give Me a Reason. Pink's City არის და დარწმუნდით ძალიან მოგეწონება. Შეგვისრულებს სიმღერას დაბრუნდის სადაფარ. Nu duargesc nici ce nicma
ჩიკოს ერთა დილას ჩება ლიმი მენატრება შენი გება თქვენ წინაშე და შეგვისრულებს სიმღერას ჩემი ქალაქი. Thank you.
მადლობა დიდი. სცენაზე ხო უსაყვარლეს ულამაზეს, უმშვენიერეს პატარა კიდევეთ ფელიას. ევა დერდერაშვილი წარდგება თქვენ წინაშე, შეასრულებს ყველას ფერით ბარ. მადლობა ევას ხმრებით. 4-5 წლის ბავშვის რამხელა დავალებები შესრულება უწევს ამ სცენაზე. ეს კი რა თქმა უნდა ერთი მხრივ მათი ნიჭიერების და მეორე მხრივ ძალიან მაგარი პედაგოგის მარანა გვერდწითელის განსახურებაა. სცენაზე ია აპლოდისმენტებად თომა ხოხაშვილი და გიორგი გებიან თქვენ წინაშე, შეასრულებენ კიეპოვერის ჰიტს. დაწუნებულა ბევრი სიადგილზე ციცეკვებს და გამხიარული და მაქსიმალურად კონცერტით. Check out.
Nemkori muhti aici, apa nemela ze darbashi, anseti energiuli magari simverebit. Liliana Lomidze წარდგება თქვენ წინაშე, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას მატარებელი. გავამხნევოთ აპლოდისმენტებით ლილეანა. Საბაშვილს და ცოტნე ყალიაშვილს ხოს სცენაზე შეგვისრულებენ სიმღერას ანთებულის ანთლები. Oh.
Մերա պիրուաշուլից արդգեպատք են սինաշետա շեգիսվլոտ սիմղերաս Honest. Simgras Pankesa. Հանիսպիս հած գիորգիմ շեմոյտանա, ախակի սենազվ թով անդրիա բալիաշույս էլ են է խալիշույս նանիկո գոգոլած ես դա անաղլոնց, չէ գուսրուլեմ ես իմ գրաս հալամազի դիլատ հենբեպամ։
გაიზრდხოთ საბა ჯირკვალიშვილს, მაიკო ბანიშვილს, გიორგი გაგლუშვილს და გიორგი გოგშელიძეს. შეგვისრულებენ სიმღერას გელოდები. Nikolos Terterashvili, Anastasia Elbakidze, Anna Bolotayevi da Nita Katiashvili წარდგებიან თქვენ წინაშე და შეგვისრულებენ სიმღერას Anna Bana. Thank you.
წინ კიდევ რამდენიმე შესანიშნავი ნომერი გელოდებათ, სანამ დავასრულებთ კონცერტს. მანამდე კი ნანიკო გოგოლაძე წარდგება თქვენ წინაშე შეგვისრულებს სიმღერას ჩიტო ჩიტო. კაპიძე და ელენე კაცაძე წარდგებიან თქვენ წინაშე შეგვისრულებენ სიმღერას საქვა.
Мария Натриашус და Майко Ванишус ფოს სცენაზე შეგვისრულებენ სიმღერას ლალები. Батонисашвили და ეთუნა მახოხაშვილი წარგებიან თქვენს წინაშე შეგვისრულებენ სიმღერას ბაბილონი. Ah.
ძალიან დიდი მადლობა იმ აუდიტორიას, რომელიც ბოლომდე დარჩა კონცერტზე. დიდი მადლობა წინ ორი ან სამ ნომერიან და მარიამ საბაშვილი წარდგება თქვენს წინაშე, შეასრულებს სიმღერას დღე. გისულებს სიმღერას იანანა ხო? აპლოდისმენტები თუ შეიძლება და კიდევ ერთხელ მადლობა რომ ბოლომდე დარჩით და აი ეს აპლოდისმენტებით ამხნევებთ ჩვენს პატარათო დიდ მომხრეებს.
ძალიან დიდი მადლობა ესეთი მაგარი შესრულებისთვის, ნათია გელაძე. აპლოდისმენტებით გავაცილოთ. Და დაი დადგა დრო ეს ფინალური ნომრისაც. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, ბოლომდე დარჩენისთვის. Რა თქმა უნდა, ეს სასწავლო წელი დასრულდა ვოკალურ საესტრადო სტუდია მზისთვის და ანსამბლი იმედისთვის, თუმცა ჯერ კიდევ წინ არის ფესტივალი ქობულეთში, რომელიც ქობულეთში და ბათუმში ორივე ქალაქში წარდგება როგორც სტუდია მზე, ისე და ანსამბლი იმედი და მინდა წარმატებები უსურვო მათ ამ მომავალ გამოსვლებში. სექტემბრიდან კი რა თქმა უნდა ჩვეულ რეჟიმში, ჩვეული კონცერტები, ჩვეული თავგადასავლებით დავბრუნდებით ისე. დიდი მადლობა მომთანებისთვის, სცენაზე თო ანსამბლი იმედის ყველა მონაწილეს და სხვათა შორის ქალბატონი მანანა გვერდწითელის დაწერილ სიმღერას შემოგთავაზებთ ახლა. დიდი მადლობა.